ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი ბაღდათის მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა. ნათელაშვილმა სოფელ დიმში, მცხოვრები 100 წლის ქალბატონი, ლუდმილა, კუპარაშვილი, მოინახულა და სააღდგომო ნობათი გადასცა. ნათელაშვილს ასევე სურდა სააღდგომო საჩუქარი ელენე გოქსაძისთვის გადაეცა, თუმცა ლეიბორისტული პარტიის ლიდერს ნობათის დატოვება ჭიშკართან მოხდა. ოჯახის წევრებმა სტუმრების მიღებაზე უარი თქვეს. მოიცავ გადაუდგათ. ბები აგე საჩუქარს აქ დაგიტოვებ. იმერეთის წმინდა მიწიდან სრულიად საქართველოს ულოცავ დამდეგ ბრწყინვალე აღდგომას. ყოველ თქვენგანს უსურვებ ბედნიერებას, უფლის მფარველობას, ჩვენს სამშობლოს გამთლიანებას და აყვავებას. თანამედროვე ისტორიამ არ იცის პრეცედენტი, როდესაც მილიარდერი ქვეყნის მმართველი ლიდერის ქვეყანაში ადამიანები აი ესეთ სიღატაკეში და ასეთ უბედურებაში ცხოვრობდნენ. მე მოუწოდებ მართველ ელიტას თავიანებეთ ბიუჯეტის შამას ახლა მაინც წელიწადში ერთხელ იყავით ქრისტიანები და დიდი შვილეულის დღეებში გაჭირვებულ ხალხს სააღდგომო ნობათები დაურიგეთ ბიუჯეტიდან იმ ფულიდან რომელიც ხალხისგან იკრიფება იმიტომ რომ აი ამ გაჭირვების იქით უკვე აღარის საზღვარი აღარ არსებობს და პლუს ამას ბებია დაუშინებიათ ხელისუფლებიდან რომ არ გამოვიდეს და არ დაგვეკონტაქტოს და ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს ამ ხელისუფლების სახეს და მიზანს, რაც გააკეთებენ არჩევნებზე და როგორ დააშინებენ ხალხს.